მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 17 საათი 18 წუთის შესრულდა სრულიად საქართველოში ეთერშია თაკო და რასთორი ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მსურს წარმოგიდგინოთ ჩემი გადაცემის იგი პირველი სტუმარი მომღერალი რომელსაც ძალიან კარგად იცნობთ რომელიც ისეთი საკმაოდ პოპულარულია რუსეთში და დღეს იგი იმყოფება საქართველოში და ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად თორნიკე კვიტატიანი რომელსაც აი ახლა მე პირდაპირ ეთერში გავესაუბრები. მოგესალმები თორნიკე. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საღამომშვიდობის და პირიქით შეიძლება მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. შენი ესე იგი ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი, რომელიც ფაქტობრივად ინტერნეტი დაიპყრო, დღეს დაპრემიერდება ჩვენს გადაცემაში ექსკლუზივის სახით, ასე რომ მადლობები შენ. მოდი ახლა ყველა ის ადამიანი, ვინც გიცნობს, ვინც არ გიცნობს, შენ პირველ სტუმრობ ხო? არ დაიდარდოს. მოდი უკეთ გავაცნოთ შენი თავი, ასე ვთქვათ, რომ მოგვიყვე, ანუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ანუ პირველ რიგში მივესალმები ყველას, ვინც გვისმენს. მოდი გავიცნოთ ერთმანეთი. გავიცნოთ. მე მქვია თორნიკე კვიტატიანი. ანუ დავიბადე სოხუმში და იმის მერე სამწუხაროდ ომი რომ მოხდა 91 წელიწადს, ანუ წამოვედით მოსკოვში და ჩავშვით მან. და ნახარ მოსკოვში. და დია, ხა ვცხოვრობ მოსკოვში, იქ დამეწყვა კარიერა და და რამდენად რთულია მოსკოვში ის, რომ რაღაცა აი ამ სფეროში იყო წარმატებული და იყო აი რაღაცა გარკვეულ ჯგუფში, სადაც ასე ვთქვათ, შეგიძლია რომ გააკეთო ახალი სიმღერები, იყო პოპულარული, აი ეს ყველაფერი რამდენად მარტივია, რამდენად ადვილია, მე როგორც ვთქვი, არ არის მარტივი. ხო და აი ეს გზა, ასე ვთქვათ, რომ მოუყვეთ ჩვენს გადაცემაში, რომელიც ჩვენ გაიარე. სანამ აი აქამდე მოხვიდოდი და თუნდაც ჩვენ გვესტუმრებით. დიახ, ანუ მე დავიწყე 2 წლის წინ ეს გზა, აქამდე სპორტსმენი ვიყავი, თავისუფალ ჭიდაობაში ვიყავი ნაკრებში, დავდიოდი ცსკა კლუბში, როგორც სიტყვიან და იმის მერე რაღაც ცოტა მეხერხებოდა სიმღერა. პროექტში მიიღე მონაწილეობა ხო? დიახ, სიმღერა მეხერხებოდა, ტრავმა მივიღე, ანუ მკლავის ოპერაცია გავიკეთე და სახში რო ვიჯექი ვიფიქრე. ხომ არ წავიდე ვოისზე, ანუ Russian voice. ხო და გავაგზავნე ანუ ანკეტა და მომიწვიეს და გავედი ანუ პირდაპირ ეთერამდე. მაგრად გამიმართა და რა ვიცი, დიდება უფალს. მადლობელი ვარ, რა ვიცი, ასეთი ბედი რომ მაქვს და იმის მერე უკვე ნახე რომ ანუ რაღაცა არის მონაცემები არსებობს და შეგვიძლია რომ ვიფიქროთ. რაღაც ფანები და ნუ ყველას უნდათ რომ ახალი სიმღერა გამოუშვა და რაღაცა და ამისთვის რა ვიცი, შრომობ, ახალ სიმღერებს უშვებ, კლიპებს. ხონდა რა ვიცი, იმედია გამომივა. ანუ სპორტი ასე ვთქვათ, გვერდზე გადავდეთ, ხო? დიახ, რა თქმა, ანუ ეს ტრავმის გამო. იმის მერე კიდე ამომივარ და მკლავი და რა ვიცი, ვიფიქრე. ხომ არ ვიმღეროს თუ ვიკოპრატვილია, ანუ რამდენჯერაც ვიდექი რა ვიცი, სცენაზე ერთხელაც არ ამომარდია არაფერი და ტრავმას არ მივიღე და მე ხომ არ გავაგზელოთ ხო? ანუ ეს ჯობია და გასაგებია. კარგი, იცი, მაინტერესებს, ანუ ეხლა აღნიშნეს შე რომ 2 წელია ფაქტურად, ნუ რას დაიწყე ხო რაღაც სიმღერა. დარწმუნებული ვარ, სახში სპორტსმენობის დროსაც ღეროდი. რა თქმა უნდა. ანუ აი რა განათლება გვაქვს, ანუ ოჯახში თუ მღერის ვინმე, თუ უბრალოდ რაღაცა ეს იყო შენი გატაცება, ეს იყო შენი ჰობი. ვიყავ ერთი 16 თუ 15 წლის, ანუ ვიყავ მოჭიდავე, ჭიდაობდი, სკოლაში დავდიოდი და იქ მოსკოვში გვაქვს ქართული არქი, მე მგონი რუსთავი თუ არ მეშლება და რუსთავი არის ამას. რუსთავი ორი, დიახ და იქ გადიოდა, ანუ ნიჭიერის ის რო არის კასტინგი თუ რაღაცა და ვიღაც ბიჭი მღეროდა ფანდურზე და ვეკითხებოდა და ჩემს. ანუ ეხა მოსკოვში გაზრდელი ბიჭი ვარ. ანუ რა არის ეს? და არის ფანდური, ეს ძველი ინსტრუმენტი და მეთქი, აბა ხო არ ვიყიდოთ, ხო არ ვისწავლო. და რა ვიცი, ვისწავლე ფანდურზე დაკვრა. ანუ თვით ნასწავლე ხარ, შენით ისწავლე, თუ დადიოდი რაღაცა. იქ მოსკოვში არის ქართული სკოლა და იქ ანუ დავდიოდი და იქ მასწავლეს. დაკვრა და წავიმღერ ერთი ორჯერ და შემოდის დედა ჩემი და რა შეეს შემღეროდიო და მეთქი ხო. ვა, გიხერხება თქო და. გახსოვს აი ეს პირველი სიმღერა და რომელ ჟანრში უფრო აი ესე კომფორტულად გრძნობ თავს? ანუ მახსოვს პირველი სიმღერა იყო შენმა სურვილმა დამლია, დიახ და რო ვისწავლე იმ ლევა თათარაიძის სიმღერა არის, კი ბატონო. იმის მერე რაღაცა უკვე გიტარა დამაინტერესდა. ეხა ესტრადისკენ წამოხვალ. დიახ, გიტარა რო ვისწავლე, მერე რაღაც ბორები რო იყო რაღაცა დაბადების დღეები, რაღაც ვღეროდი ჩემ ნათესავებისთვის.
და იმის მერე უკვე შევამჩნიე რომ რაღაც გამომდის. Ну, хомар წავიდეთ თქვენ ვოისზე და რო გავაგზავნეთ, რო რომ ვიხარით. Ага, მოდი აი ვოისის პერიოდი გავიხსენოთ, იმიტომ რომ მე მაქვს ეგ თქვენი გამოსვლები, შენ გამოსვლები ნანახი და როგორი იყო? აი იქ მონაწილეობა კონკურსში, რანდაც. აი, როგორ უყურებ, ეხლა რო უყურებ ჩემ თავს იქ ვოისზე, ფიქრობ, აი როგორ წავედი? როგორ გამომივიდა ეს ყველაფერი? ანუ ძალიან გამიმართლა მართლა, იმიტომ რომ რუსეთი დიდია, როგორც ვიცით. ხოდა რო ამირჩიეს და რო მომიწვიეს, ეს რა ვიცი, ფანტასტიკაა და იმის მერე უკვე რო მოტრიალდა პალინა გაგარინა და დიმა ბილანი, რავი, ავირჩიე ბილანი, არც ვიცი რატომ, სცენაზე რო ვიდი, დაიბენი ალბათ ხო, ინერგიული და არელოდი. იმიტომ რომ სახლინა რო უყურებდი, ფიქრობდი, აი როცა ლაპარაკობს ხალხი, არ ვიცი ვისთან წავიდე, ვინ ავირჩიო, ფიქრობდი, რა სიაპანდობენ ესენი. ხოდა მეც რა ვიცი, იმ მომენტში დაიბენი. თუმცა ხო არ ნანობ ის რომ დიმა ბილანი არის. არა, ბილანი მაგარი მუსიკანტია, პროფესიონალია და იმის მერე იყო აი რო ვიმღერეთ სიმღერა პამოლი მსაზარაძის ანუ მშობლების სიმღერა და იმის მერეა რაც უკვე წავიდა აი ეს კარიერა უკვე ზევით. ხო და რა შეეხება show voice, რა ვიცი, მადლობელი ვარ აი იმის გულიზე გავხდი ეს, რა ვიცი, ცნობილი როგორ ვარ. ანუ აი ამ პროექტიდან დაიწყო შენი პოპულარობა. შენ აღნიშნე, რომ რაღაცა იმოქტონს ეს, ის რომ პოპულარული ხარ, ის რომ ხალხს მოსწონ ხარ. ხო? ანუ რა თქმა უნდა, რატომ უნდა ეხა მოგატყუოთ? რა თქმა უნდა, მადლობელი ვარ, დიდება უფალს და იმის მერე უკვე მომიწვიეს ფილმშიც გადავიღე იქ რუსეთში. იმის მერე კავენიც არის, ანუ კომედი შოუს ის არის, მიხედვით, ანუ პროგრამა და რა ვიცი, რასაც შვები, ჯერჯერობით შვები აი თვითონ, სადაც მომიწვია ვიდეო და პროდიუსერი ყავს. პროდიუსერი არა. აი, შენი თახერხებ ყველაფერს. ისეკუთვნის იდეა, როგორ ისტორია ქამ სიმღერას, ვინ არის მუსიკის, ტექსტის, არანჟირების, რომ სტუდიაში ჩაიწერა, რაღაცა მცირე ანოტაციაც რო გაგვაცნო. ანუ რო დამთავრდა ეს შოუ, გამოუშვი პირველი სიმღერა და მეორე სიმღერაზე ჩემი დირექტორი, ანუ ყოფილი დირექტორი ქსუშა მირეკავს და მეუბნება, ეხა გამოგიგზავნი სიმღერას, ჩემი მეგობარია დავით კალანდაძე. მოუსმინე სიმღერა დედაზე, ანუ რუსულად იყო პირველად. მამა. დიდია, მამა. ხო და გავიცანი დავით კალანდაძე, ანუ ცნობილი მომღერალია. მომღერალი კი ბატონო, მის სიმღერები ჟღერს, კი, ჟღერს ჩვენს თავგაზე. კი, ჟღერს. ანუ ავიღე ეს სიმღერა, ვიმღერე რუსულად, YouTube-ზე უკვე 1000 ნახვა აქვს და ერთ კაი დროს დამირეკა დავითამ და მეუბნება, იქ მოსკოვში ვიყავით. მალე დედის დღე არის, 3 მარტს, ხო? 18 წელი 3 მარტს და ხომ არ გინდა გადავთარგმნოთ და გამოუშვებ სიმღერა მამა რუსულად, ანუ ქართულად დედა. მეთქი კაი აზე რატომაც არა და დამიწერა ტექსტი და აი ჩაიწერა ეს სიმღერა. რომელიც დიდი სიყვარული დაიმსახურა. დია, და დიდი მადლობელი ვარ დავით. თუ გესმის მიყვარხარ დიდი მადლობა. მოვიკითხოთ ერთად ჩვენი ეთერის საშუალებით ამ ადამიანის სიმღერები ჩვენს ტალღაზე უყვართ, ითხოვენ, ჟღერს, წარმატებები უსურვოთ და მე ვფიქრობ მართლაც ძალიან კარგი იდეა მოსვლია დავით ის რომ ეს სიმღერა შეიქმნა ქართულ ენაზე და მართლაც ინტერნეტი დაიპყრო და მიხარია ის რომ ჩვენს ეთერში ექსკლუზივი სახით გაჟღერდება და მიხარია ის რომ გვესტუმრე. მე მინდა წარმატებები გისურვო. დაიხარე, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მოსვლებისთვის. რომ ჩამოვალ, თქვენი სტუმარი ვიქნები. გელიძახებ და გელიძ და იმედი მაქვს ქართულ ენოვანი სიმღერებიც იქნება და მოკითხვა მოსკოვში ყველა ქართულს.